ვერცხლის ქუჩაზე არსებული სომხური ტაძარი ინგრევა. ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლებას დახმარებას და ტაძრის დაუყოვნებლივ რეაბილიტაციას თხოვს. მე-18 საუკუნის დასაწყისში აგებული სუბნიშნის ეკლესიაში, რომელიც წმინდა ნიკოლოზის ტაძრად იწოდება, ღვთისმსახურება წლებია არ აღევლინება. გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან კი აქ ეროვნული ბიბლიოთეკის საწყობი იყო. ტაძარში ამდრომდეა ჟურნალ-გაზეთების ნარჩენები, რომელიც დღესაც იწვის. ტაძრის მახლობლად მცხოვრები ამბობენ, რომ ბოლო დღეების განმავლობაში სახანძრო არაერთხელ გამოიწვია ძახეს, რადგან საოცარში ცეცხლი გაჩნდა. სუბნიშნის ტაძარი ერთ-ერთია, რომელსაც ქართულ სომხური ეკლესიები სადავოდ განიხილავენ. სამ რიცხვი რომ გამოვედი, ახალ წლის მერე ცეცხლი იყო, დავრეკეთ ესენი სახანძრო მოვიდა, ერთი რვა სახანძრო. მაგარი ცეცხლი, ახლა შაშხანა გაუშვეს თუ ბაშები მეთამა, რაღაც არავინ არ იცის. იმის მერე სახანძრო გუშინ ღამეც მოვიდა 7:30-ზე დაახლოებით. კიდე გაიწყე წყლები გაუშვეს, მეტი არაფერი რა, ახლა სხვა აფერი გასაწმენდია. და ეს ახლა წეღან რომ შემოვედი, ეს შიგნით ეს რომ არის კედელიც არის, ესაც დაინგრა. და ახლა დაждდება ძალიან. მე დღე ინგრევა, აბა გენაცვალე. 6-ერთ სახანძრო მოვიდა 20 თითო მანქანაც რამდენი ტონაკ სამჯერ რომ გაუშვებს თითო მანქანა. გუშინ წინ ჩემ თვალი ნახე, გუშინაზე რამდენჯერ გაუშვეს, არ ვიცი მანქანები და ინგრევა. ასეთი ძეგლები თბილისში, მიუხედავად იმისა, რომ თბილისი ძალიან ძველი ქალაქია, ძალიან ბევრი არ არის. რომელიც აი რუსების მოსვლამდე არის აშენებული და მე ვიტყოდი, რომ ეს არის დიდი დანაშაული, რომ ამას ჩვენი საზოგადოება ყურადღებას არ აქცევს, ხმას არ იმაღლებს და არ მიუთითებს მოსაუბრებს, რომ რაიმენაირად გამაგრებითი სამუშაოებიც უნდა ჩატარდეს ამ ძეგლებს. ის რომ ეს ტაძრები ვინმესათვის შესაძლებელია სადავო იყოს, საერთოდ არანაირად არ ცვლის სიტუაციას, რადგანაც ნებისმიერი ისტორიული ძეგლი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში დგას, რომელიც ჩვენს ქალაქში დგას, მე მგონია უნდა მოუაროთ და მერე თუ არის რაიმე ამასთან დაკავშირებული საკითხები, თუ ვის უნდა ეკუთვნოდეს, პირველ რიგში ის ეკუთვნის ხალხს, საზოგადოებას და მერე უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ რა ქვია, თქვა, რომელ ინსტიტუციას ეკუთვნის. არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენახული იქნას, რადგანაც ეს არის განუყოფელი ნაწილი თბილისისა და განსაკუთრებით, ოდესაც ჩვენ თბილისელები და საერთოდ ქართველები ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ტოლერანტობასთან, ტოლერანტობის შესახებ, ცოტა არ იყოს სამარცხვინოა, რომ ასე თვალს ხუჭავთ იმ ეკლესიებზე, რომელიც ჩვენს თვალწინ ინგრევა და სომხურია.